World Championship for future, so it's all this event in high level. Yeah. So, and first of all, who is the man on World Rugby from Georgia. I don't know his second name, George. Superb host, takes us everywhere, fantastic. Thank you very much for. We are doing a lot of effort to open the doors. Le ministre a dit qu'il nous ferait l'amitié de venir soutenir l'équipe de France pour le répliquer. Les Olympiques de Rio étaient là, ainsi que médaille d'argent dans le domaine du fleuret. ბატონ მინისტრ მოადგილეს რევას ჯაველიძეს. ბატონებო და ბატონებო, მე მოხარული ვარ, რომ რაგბი არის სპორტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სპორტის მიმართულებითაც ერთ-ერთი ჩვენ საინტერესო პარტნიორი რაგბის განვითარების კუთხით საფრანგეთს გასაკუთრებული აქვს. ჩვენ პირველი მწვრთნელი გვყავდა ფრანგი, ჩვენი რეგიონები სწორედ საფრანგეთში არიან ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულები და შესაბამისად რაგბის კავშირის თანამშრომლობა საფრანგეთის რაგბის კავშირის არის ძალიან დიდი პერსპექტივის შემცველი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კიდევ უფრო შეუწყობს ხელს ქართული რაგბის განვითარებას და როცა ესეთი ინიციატივით ფრანგული მხარე გამოდის, ამას მხოლოდ მივესალმებით, ეს არის დასტური იმისა, რომ რაგბის სწორი მიმართულებით ვითარდება და ის მოლოდინები ჩვენ რაც ჰქონდა სოფლიო ჩემპიონატი გააჩნდა ახალ შესაძლებლობებს მართლდება და ამის დასტურია თუნდაც დღევანდელი სტუმრობა მინდა მადლობა გადავხადო ფრანგულ მხარეს და ეს არა მხოლოდ რაგბის, არამედ სპორტის სხვა სახეობასაც ვფიქრობთ, რომ უფრო მასშტაბური გახდება სხვა სახეობებში ჩვენ თანამშრომლობა და სპორტის ბევრი სახეობა სხვათაშორის აქ არის სხვადასხვა ფედერაციის წარმომადგენლებიც და ბუნებრივია ამ სიკეთეს, ამ შეხვედრის და ამ თანამშრომლობის სიკეთეს სხვა ფედერაციის წარმომადგენლებს მიიღეთ. Comme vous le savez, la Géorgie accueille cette semaine deux grands événements sportifs internationaux, les championnats d'Europe d'escrime et également la Coupe du monde de rugby des jeunes de moins de 20 ans. Et la France est très présente dans ces deux événements. J'ai assisté avec mon épouse à un match entre les équipes françaises, russes, notamment en matière de fleuret, dans le cadre des épreuves d'escrime. Et j'ai eu la chance de remettre la médaille d'or, disons, à la France, puisqu'elle a gagné cette épreuve d'équipe. Et je voudrais rendre hommage aussi à la jeune sportive géorgienne, Madame Kachiani, qui a remporté la médaille d'or dans la discipline de sabre pour femmes. Nous sommes là aussi avec les rugbyman. Je sais que le rugby est un sport très populaire en Géorgie. C'est un sport qui nous rapproche beaucoup. D'ailleurs, l'équipe de France est un peu une équipe franco-géorgienne, car nous avons dans notre équipe d'excellents joueurs géorgiens. Et je suis très heureux que cette Coupe des jeunes de 20 ans se déroule à Tbilissi, parce que ça donne l'occasion à la Fédération française de rugby de venir à haut niveau en Géorgie. Et demain, samedi, des accords de coopération seront signés entre la Fédération française et la Fédération géorgienne de Géorgie. Nos représentants rencontreront le ministre qui m'a fait le grand honneur d'assister à cette réception. Et cet accord renforcera encore la coopération entre nos deux pays, la formation dans le domaine des arbitres, dans le domaine également des entraîneurs, et je pense que c'est une excellente chose. Vous savez, la France est une grande nation sportive. Coubertin est l'un de ceux qui a promu les Jeux Olympiques. Vous savez aussi que la France est candidate pour les Jeux Olympiques de 2024, pour les accueillir à Paris. Et dans le domaine du rugby, nous avons également l'ambition, et espérons obtenir le soutien de la Géorgie pour accueillir en France en 2023 la Coupe du monde de rugby. Donc beaucoup d'événements qui nous rassemblent.